და ნოემბერში იწლილმა ინფლაციამ 0.1% შეადგინა. მონაცემებს საქსტატი აქვეყნებს სხვადასხვა საქონლისა და მომსახურების ფასებზე, ამან გარკვეული გავლენა იქონია. ფასების შემცირება დაფიქსირდა სურსათისა და მედიკამენტების ჯგუფებზე. თავრობის ეკონომიკურ გუნდში იმედი აქვთ, რომ წლის ბოლომდე ინფლაცია მიზნობრივ 3%-იან ნიშნულს ქვემოთ შენარჩუნდებანი. ჩუბინიძე გიამბოთ. Satransito კუთხით საქართველოს გაზრდილმა როლმა რეგიონში ლარის გაცვლითი კურსის მყარმა პოზიციამ და მკაცრმა მონეტარულმა პოლიტიკამ ნოემბერში წლიური ინფლაციის 0.1%-იანი შედეგი განსაზღვრა. Ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნული სამსახური ავრცელებს. Მონაცემების მიხედვით ოქტომბერთან შედარებით ნოემბერში ფასები 0.2%-ით შემცირდა. Ჩალდირიცხვები გადავიტანთ რეალურ ცხოვრებაში, სურსათის ფასების კლება დაფიქსირდა წინა თვესთან შედარებით, ასევე წლიურ ჭრილშიც და შესაბამისად ეს ტენდენცია, როგორც სურსათზე, ისე მედიკამენტებზე წლის განმავლობაში შენარჩუნებულია და ვფიქრობ, რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებმა მიიგრძნოს კონკრეტული შედეგები ეკონომიკური პროგრესის. Ჩვენი მოლოდინია, რომ მიმდინარე წლის ბოლომდე ინფლაცია მიზნობრივ 3%-იან ნიშნულს ქვევით შენარჩუნდება, ხოლო მომავალი წლიდან უკვე ეტაპობრივად დაუახლოვდება მიზნობრივ მაჩვენებელს. Რა თქმა უნდა, ინფლაციის შემცირება განაპირობა საქართველოს მთავრობის და ეროვნული ბანკის კოორდინირებულმა მუშაობამ. სამომხმარებლო კალათაში ფასების შემცირება აღინიშნა ისეთ მნიშვნელოვან კომპონენტებზე, როგორიც არის სურსათი და ჯანმრთელობის დაცვა. კონკრეტულად კი ფასების კლება დაფიქსირდა სამედიცინო პროდუქციის, აპარატურისა და მოწყობილობის ქვეჯგუფზე. ქვეყნის ფინანსურ ინსტიტუტებში განმარტავა, რომ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა მოსახლეობაზე სწორედ ამ კუთხით აისახება. ინფლაციის მაჩვენებელია ის მნიშვნელოვნად შემცირებული. Წინა თვესთან შედარებით არის ფასების შემცირება, რაც მაღალი ეკონომიკური რისკის ფონზე გვაძლევს ძლიერ გარანტიას იმისა, რომ კეთილდღეობის მაჩვენებლებზე დადებითად აისახება ეკონომიკური და რეგიონში არსებული გამოწვევების მიუხედავად ქვეყანამ სწრაფად შეძლო ინფლაციური გამოწვევის დაძლევა. ამას მმართველი პარტიის დეპუტატები ამბობენ, შედეგს კი სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას უკავშირებენ. კანდიდატ ქვეყნებს თუ შევადარებთ საქართველოს, მესამე ვართ ერთსულ მოსახლეზე მთლიანში და პროდუქტის რაოდენობით, რაც არის გამსაზღვრელი მათ შორის ჩვენ ევროპული ინტეგრაციისთვის. Ჩვენ რო ქონოდა სხვა პოლიტიკა, ის პოლიტიკა, რომელსაც კარნახობდა ოპოზიცია და რამდენიმე მდიდარი NGO, ანუ წავსულიყავით სანქციების გზით, ჩვენ დღეს გვექნებოდა ეკონომიკური კოლაფსი. ამ რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში ჩვენ ვახერხებთ, რომ ყოველდღიურად განვავითაროთ ჩვენი ეკონომიკა, რაც არის შეღავათი თითოეული ამ ქვეყნის მოქალაქისთვის. დადებითი მოლოდინი აქვს ეკონომიკის ექსპერტებსაც, თუმცა ამბობენ, რომ საქართველოს ღია ეკონომიკური ქვეყანაა, რაც იმას ნიშნავს, რომ მსოფლიოში არსებული მდგომარეობა პირდაპირ აისახება ქვეყნის ეკონომიკაზე. გვაქვს საკმაოდ დაბალი ინფლაცია, რაც იმას ნიშნავს, რომ მომხმარებლებს მინიმალური ფასნამატის გადახდა უწევთ იმ პროდუქციაში, რომელსაც ყოველდღიურად ყიდულობენ. შესაბამისად, ეს პოზიტიურია, თუმცა გასათვალისწინებელია, რომ გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდისთვის 1%-ზე ნაკლებიანი ინფლაცია არ არის მისასალმებელი და დაგჭირდება მომდევნო წლებში უფრო მაღალი ინფლაციის დაფიქსირება, იმისთვის, რომ ეკონომიკური ზრდა და მასთან მიმული საკითხები იყოს უფრო მყარი და გრძელვადიანი. საკმაოდ მედეგი არის ჩვენი ეკონომიკა, განიცდის ერთი მხრივ გაუმჯობესებას და ზრდას, რაც საკმაოდ მაღალ ეკონომიკურ ზრდას შევლინდება და მეორე მხრივ უკვე ჩვენ ხედავთ, რომ ეს მაჩვენებლები არა მხოლოდ გაზრდილ ეკონომიკურ ზრდაში, არამედ პირიქით შემცირებულ ინფლაციაშიც. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით ირკვევა, რომ ინფლაციის მაჩვენებლის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა სურსათზე, უალკოჰოლო სასმელებზე, ავეჯსა და საოჯახო ნივთებზე ფასების ცვლილება მიქონია.